მელია და მწყერს ჩიდა. მშიერმა მელიამ ლეშს მიაგნო და ღონივრად მიაძღა. გაუჭირდა მონელება და შეეხვეწა მწყერჩიდას. მეზობელო, ოღონდ ეს საჭმელი მომანელებინე და თავი არ მომიკვდეს ჩემს დღეში შენს ბარტყებს პირს არ ვახლებო. კარგიო, უთხრა მწყერჩიდამ. მე ავფრინდები და შენ ფეხდაფეხ მომყეო. აფრინდა და გაიდევნა მელია უკან. ხან მინდორში არბენინა, ხან ჩირგვებზე ახტუნა, ხან წყალში ატოპინა. იმდენი ახეტიელა სულ ფერდები დაუხეთქა. ნათლი მამ, მოინელე თუ არაო? ჰკითხა მწყერჩიდამ. მონელებით მოვინელეო, უპასუხა მელიამ. მაგრამ ახლა სიცილი მომინდა ძალიან. ერთი გულიანად მაცინე და შენს შვილიშვილებსაც არას დაუშავებო. კარგი, ეგეც ადვილი სამსახურია. ოც შენ უკან გამომყეო, უთხრა მწყერჩიდამ. მწყერჩიდამ მიიყვანა მელია კალოზე და ძნაში დამალა. თვითონ აფრინდა და ხარს რქაზე დააჯდა. გლეხმა სახლე მოუქნია. მწყერჩიტა აფრინდა, სახლე ხარს მოხვდა რქაში და მოსტეხა. მელია იცინის, კვდება სიცილით. ახლა მაწვნის ქოთანზე დაჯდა მწყერჩიტა. ქვა ესროლეს. მწყერჩიტამ აიცდინა, მოხვდა ქოთანს. ქოთანი გატყდა და მაწვენი კალოზე დაიღვარა. იცინის მელია იცინის, კვდება სიცილით. მესამედ მწყერჩიტა ბავშს დაასკუპდა თავზე. ბავშმა სახლე მოუქნია, უნდოდა მოეკლა, მოირტყა თავში და მორთო ღრიალი. მელია იცინის, კვდება სიცილით. მიფრინდა მწყერჩიტა მელიასთან და ჰკითხა: კაი სეირი გაჩვენე თუ არაო? ამასობაში მელიას კიდევ მოშივნოდა. წაატანა მწყერჩიტას პირი, უნდოდა შეეჭამა, მწყერჩიტა აფრინდა. მელიას ზემოთ ძნაზე შემოჯდა და უთხრა: ერთი სეირი კიდევ უნდა გაჩვენო. მიეპარნენ მწყერჩიტას და მოუქნიეს დიდი სახლე. აიცინა მწყერჩიტამ სახლე, მოხვდა მელიას და თავი შუაზე გაუხეთქა. აფრინდა მწყერჩიტა, გასწია თავისი ბარტყებისაკენ, მელიას კი ჩამოსძახა: სადაც შენი დაიკვეხო, იქ ჩემიცა თქვიო..